სახელმწიფო ბიუჯეტისა და რესურსის არამიზნობრივად ხარჯვა, ვინ როგორ იყენებს ხალხის ფულს. ქუთაისის საკრებულოში ნაციონალური მოძრაობა სხდომებს არესწრება, თუმცა სახელმწიფო რესურს აქტიურად ხარჯავს. მონაცემებს ორგანიზაცია ფლანგვის დეტექტორი აქვეყნებს. Вас кто маерт тваши да шуиди ара. Эс Кутаиси сакрабулос националури моцроубис цеврис хтомебзе дасрабис. Упросторад ки гацденебис мачвенебелия. Роман Квачикидзес дамсахурабули пирвели адгили эрго, тумца мас статистикаши арт танагундолеби чамрчебиан. Магалитад ианвридан ивнисис чатлит пирвел самеулши Квачикидзестан эртад националури моцроубис цевреби. Гага Манагадзе да Кетеван Хурцидзец мохтнен. Схтомебис гацденис практика ам политику ძალისთვის ახალი არ არის. Აქ საინტერესო ის დანახარჯია, რომელიც ბიუჯეტიდან უფლება მოსილების შესასრულებლად გამოიყო. Რას ან როგორ მოხმარდა გაცდენების პარალელურად. 14400 ლარის საწვავი. Ამას თავად საკრებულოს წევრები ასე ხსნიან. Ბოდიში როგორც ყველა ხალხთან შეხვედრაზე ტელევიზია ვერ მოვიწვიე. Халчи давдиодит, халтан утвердобас вакетеду да халхис проблемებს საუბრობ. Иго бევრი საკითხი, სადაც ბოიკოტი გამოაცხადეთ, არ ვეთანხმებოდით იმ საკითხებს, რაც მათ გამოქონდა და ალბათ ესენი აქვს შეკრები. Национальной мозговой аргументами დაუსაბუთებელია Кутаисис сакрабулос ქართული ოცნების депутатებისთვის. Метиц ისინი პოლიტიკურ ოპონენტებს, არამხოლოდ საწვავის, არამედ ზოგადად ადმინისტრაციული რესურსების არამიზნობრივ ხარჯვაში ადანაშაულებენ. Ეს არის ნათელი დადასტურება, თუ როგორ არამიზნობრივად მოიხმარს ოპოზიციური ძალა ჩვენი თანამოქალაქეების გადასახადებს, შეიძლება ისე ითქვას, რადგანაც როდესაც ისინი არესწრებიან საკრებულოს ხდომებს, ფაქტიურად დაკარგული არის ყველა იმ ადამიანის ხმა საკანონმდებლო ორგანოში და არ ჟღერდება. Როგორც ჩანს, ქუთაისის საკრებულოს ოპოზიცია მუშაობის განსხვავებულ პრაქტიკას ირჩევს. Მუშაობს ოღონდ დაუსწრებლად. Ყოველ შემთხვევაში ასიაფასებს ანა წითლიძე საკრებულოში შექმნილ ვითარებას. Ცუდია, რომ საკრებულოს ხმებს არესწრებიან, მაგრამ საკრებულოს ხმებზე არ დასწრება არ ნიშნავს იმას, რომ არ ხვდებიან მოსახლეობას. Აი ეს ხარჯები საწოვების, რაც არის საკრებულოს წევრებისთვის გათვალისწინებული, ეს არის სწორედ განკუთვნილი ამისთვის. Საკრებულოს წევრს, ისევე როგორც პარლამენტის წევრს, ხოლმე შეუძლია საერთოდ არ დაისწროს, იშვიათოდ დაისწროს პარლამენტის ხდომას ან კომიტეტის ხდომას, მაგრამ კონდეს სხვა ფორმა მუშაობს. Мартвали гундистуис арасериозулия ис аргументеби, ромлитац политикури опонентеби тавис мартлебас цдилобен. Картул оцнебаши амбобен, ром халхис мер миничебули мандатис боротот гамоқенеба даушобелия. Серьёзно твер мивигеби аргументс, ром ам сацвавит да ам коммуникациис сашвалобебит адамянები დადიან ქუთაისის უბნებში და ხვდებიან აონჩელს. Ар უცენ ფარული გულშემატკივრობით უყავთ ამ ადამიანებს და თვალხილული არ არის ეს და რაღაც პარტიზანული წესებით ხვდებიან. Машин უნდა გადმოგზანდეს შენი ავტოტრანსპორტიდან, არ უნდა დახარჯოს საწვავი და იარო ფეხით. Кутаисис сакрабулос депутатების საქმიანობა და ხარჯთაღრიცხვა ფლანგვის დეტექტორმა შეისწავლა. Ირკვევა, რომ იანვრიდან ივნისის ჩათვლით ჯამში 8 ხდომა ჩატარდა და გაცდენის 66 შემთხვევა გამოვლინდა. Ამავე დოკუმენტით ცნობილი ხდება, რომ ყველაზე მეტი არა ნაციონალურმა მოძრაობამ დააგროვა.